მოგესალმებით. მაქვს პატივი სამინისტროს სახელით უმასპინძლო ნატოს სამხედრო კომიტეტს საქართველოში. ეს ვიზიტი კიდევ ერთხელ იმის ნათელი დადასტურებაა, რომ ნატო ხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას, აქ ნატოს წევრი ქვეყანა, ხარს უჭერს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ასევე ვიზიტი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ შევაფასოთ ჩვენი პრაქტიკული თანამშრომლობის ფარგლებში მიღწეული შედეგები, განსაკუთრებით გამოვყოფდი ნატო საქართველოს არსებითი პაკეტით გათვალისწინებულ პროექტებს, რომლებიც ძალიან წარმატებულად ხორციელდება. განსაკუთრებით ხაზგასმით მინდა აღვნიშნო ნატო საქართველოს წვრთნებისა და შეფასების ერთობლივი ცენტრი, სადაც ჩვენ გასული წლის ნოემბერში ჰქონდა ერთობლივი წვრთნები და სულ რაღაც მოკლე პერიოდში აღნიშნულმა წვრთნებისა და შეფასების ერთობლივმა ცენტრმა თავისი აქტიურობით, განხორციელებული წვრთნების მასშტაბებით ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწია. ასევე სარგებლობ შემთხვევით და მინდა ნატოს სამხედრო კომიტეტს, თითოეულ ალიანსის წევრ ქვეყანას, მათ ექსპერტებს, რომლებიც წარმოდგენილები არიან საქართველოში, მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის. ისინი აქტიურად არიან ჩართული იმ რეფორმების პროცესში, რომელსაც თავდაცვის უწყება ახორციელებს. სარგებლობ შემთხვევით კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა მათ ამ მხარდაჭერისთვის. ჩვენ ასევე ბუნებრივია ყველანაირად გავაღრმავებთ ჩვენს თანამშრომლობას ნატოს სამხედრო კომიტეტთან, რათა ის თანამშრომლობის პრაქტიკული მექანიზმები, რომლებიც არსებობს, კიდევ უფრო დაიხვეწოს, რათა თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ჰქონდეს მეტი უსაფრთხოება, ჩვენი ქვეყანა იყოს უფრო თავდაცვისუნარიანი და მდგრადი და ჩვენ რეფორმების განხორციელების მიზანი სწორედ ის არის, რომ გავხდეთ ნატოსთან თავსებადი. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა უთხრა კომიტეტის ხელმძღვანელს, სტუმრებს, გენერლებს, ადმირალებს მობრძანებისთვის. ეს არის უდიდესი მხარდაჭერა და ისტორიული ფაქტი. და თუ აკვირდებით ნატო საქართველოს ურთიერთობის დინამიკას, ბოლო 6 თვის განმავლობაში არის უპრეცედენტო. ჩვენ სულ რაღაც 6 თვის წინ მასპინძლობდით ჩრდილოეთ ატლანტიკურ საბჭოს, უმაღლეს პოლიტიკურ ორგანოს. ჩვენ გვქონდა ასევე ნოემბრის თვეში 2016 წელს დაუღნიშნე თავში ნატო საქართველოს ერთობლივი წვრთნები. სულ ახლახან დაახლოებით 2 კვირის წინ ძალიან წარმატებული ვიზიტი ჰქონდა ბრიუსელში, ნატო საქართველოს კომისიის ფარგლებში. დღეს კი სტუმრობთ ნატოს უმაღლეს სამხედრო ორგანოს, სამხედრო კომიტეტს და მომავალში აპრილის დასაწყისში გვექნება ნატოს კვირეული, მაისის თვეში კი ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიაც გაიმართება. ჩვენ თვითონ გამოვიტანთ დასკვნას, რომ ეს თანამშრომლობა, ეს ურთიერთობა არის მართლაც უპრეცედენტო დინამიურობით გამორჩეული, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ნატოს მტკიცე მხარდაჭერის პოლიტიკას საქართველოს მიმართ. დიდი მადლობა ნატოს ამ მხარდაჭერისთვის. Tavdacvaizoria, ladies and gentlemen, let me first thank Georgian government and people for inviting us to your beautiful country. I wouldn't
repeat a number of events that demonstrate the dynamic relationship between NATO and Georgia. But what I would like to state that NATO is firmly behind Georgia and supports entirely Georgia's sovereignty and territorial integrity. In that sense, we repeatedly call on Russia to reverse its recognition of the two regions and to respect sovereign Georgian borders. We in NATO highly value a partnership with all the nations that are promoting democratic values and the values of cooperation over confrontation. Georgia is a valued partner to NATO. We have forged our partnership in operations. We have bring sacrifices together to peace in Afghanistan. More than 30 Georgian soldiers died alongside with hundreds and thousands of NATO soldiers. And this partnership clearly proves the reliability of Georgia as a partner in this struggle. We have a number of activities together within big package that we call the substantial NATO-Georgia package. It consists of 15 main projects, 42 experts from 26 NATO allies and partners are involved in this big endeavor. And the scope of this package goes from air defense, aviation, special forces, logistics, Coast Guard, up to institution building. And I wouldn't like to forget a flagship of this package, and that is Joint Training and Evaluation Center. This center brings a lot both to Georgia and to NATO, increasing interoperability, providing training, providing pre-deployment training prior to operations, and also offering an opportunity for joint exercises between NATO and Georgia. All this contributes to Georgian forces becoming more effective, more interoperable, and closer to NATO membership. That is the objective of Georgia in the future. There is obviously a long way of preparing the nation for a membership. And we have the experience of what is still called new members. One of them is my own country. And we appreciate the scope of changes, reforms that are not always easy, quite often are painful in terms of resources, in terms of cuts, restructuring, and also in terms of messaging to own population. But I would like again to stress that we are in this endeavor together. We in NATO are strongly committed to supporting further Georgia in this endeavor, and we will do our best to prepare Georgia for future NATO membership. Thank you. Thank you. მოგესალმებით ფეთილაცაბიძე კომპანია იმედი ბატონო მინისტრო ბატონო გენერალო ორივეთთან თანამშრომლობა შეკითხვა ბუნებრივი აქტუალურია შავი უსაფრთხოება და ამ უსაფრთხოების გაძლიერებაში საქართველოს როლი რა ფუნქციით ჩაერთვება საქართველოს ამ არქიტექტურაში თუ შეგიძლიათ რომ ვთქვათ ამ თანამშრომლობაში ჩვენ რეგიონში ვართ ყველაზე სანდო პარტნიორი ნატოსთვის ასპირანტი ქვეყანა, რომელიც გამოხატავს მზადყოფნას, იყოს თანამონაწილე ნატოსთან ერთად რეგიონში უსაფრთხოების დამყარების საქმეში, ინიციატივას, რომელიც უკავშირდება შავი ზღვის აუზის უსაფრთხოებას, ბუნებრივია ჩვენ ინტენსიურად ვართ სტრატეგიულ დიალოგის პროცესში ჩართული. ჩვენ მქონდა შესაძლებლობა ნატო-საქართველოს კომისიის ფარგლებში ორმხრივი შეხვედრების ფორმატში
შავი ზღვის აუზის ქვეყნების თავდაცვის მინისტრებთან ამ საკითხზე გვესაუბრა, გამოვხატეთ ჩვენი მზადყოფნა, მანამდე კი იანვრის თვეში მინისტერიალის ფარგლებში ევროინტეგრაციის მინისტრს ჰქონდა შესაძლებლობა წარედგინა კონკრეტული ინიციატივები ჩვენი მხრიდან, რომელშიც ასევე აქტიურად იყო თავდაცვის უწყება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ჩართული, თუ რა ფორმით შეძლებდა საქართველოს სამივე კომპონენტში ჩართვას, როგორც სახმელეთო, საზღვაო, ისევე საჰაერო კომპონენტში. ეს განხილვის პროცესი აქტიურ ფაზაშია. ბუნებრივია, ჩვენ ყველანაირად მზადყოფნას გამოვხატავთ, რომ ჩავერთოთ მეტ წუთებში ნატოსთან ერთად ზღვაში. ჩვენ მზადყოფნას გამოვხატავთ, რომ ჩვენი ინფრასტრუქტურაც ხმელეთზე გამოყენებული იყოს სხვადასხვა საწვრთნელი მიზნებისთვის. ჩვენ მზადყოფნას გამოვხატავთ, რომ კოორდინაციის მიზნით ყავდეს ორი ოფიცერი მივლენილი რუმინეთში მრავალეროვნული ბრიგადის ფარგლებში, ასე რომ ეს დისკუსია და ეს თანამშრომლობა და კოოპერაცია არის ძალიან კონკრეტული და მჭიდრო, რომელიც თავის კონკრეტულ შედეგებში იქნება გამოხატული. I would like to add from a NATO point of view that we see the security in Black Sea region as one of the strategic directions that we are clearly focused on. Security in any region, not just Black Sea, is indivisible, and it needs involvement of all actors in the region. There can't be any security at the expense of one of the actors. It doesn't only involve littoral countries, but all the countries in the region, and we have to work with all of them to enhance the security through transparency, through cooperative measures, through better situational awareness, and through understanding, rather than through massing the forces. Obviously, wherever there is a challenge to security, we have to confront it, and we are trying our best not only by increasing our presence in the region to demonstrate that we will not let it go without noticing, but at the same time we are trying to have a meaningful dialogue, and in this respect I mean primarily Russia as a big actor in the region, to be part of the solution but not part of the problem. And we work with Georgia within this substantial package on improving the capabilities of coast guards. We are working together with Georgia on joint threat assessment. We are drawing on Georgian expertise in the area, providing us information and sharing intelligence, so that we have a full picture of what is going on in the region, and that we can come up with appropriate responses. რადგანაც ნატო გარდამცვალ სამხედრო ორგანიზაცია არის საბჭოთა პოლიტიკური ორგანიზაცია, მინდა კითხოთ ალიანსისა და საქართველოს ურთიერთობებში რამდენად მნიშვნელოვანია დემოკრატიული ინსტიტუტების გამართული მუშაობა, განსაკუთრებით მინდა ხაზი გავუსვათ თავისუფალ მედიას. თუ არის თავისუფალი მედია, საქართველოსა და ალიანსში ურთიერთობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, მინდა გაწევრიანების პროცესს. ბუნებრივია, როდესაც საუბრობ ნატოზე, როგორც პოლიტიკურ და სამხედრო ორგანიზაციაზე, ფედერალობაში გვაქვს ის ღირებულებები, რომელიც გვაერთიანებს ჩვენს ნატოს წევრ ქვეყნებთან. როდესაც ჩვენ ნატოში ინტეგრაციაზე ვსაუბრობ, პირველ რიგში ჩვენი ამოცანაა იმ ღირებულებების დამკვიდრება, რა ღირებულებებსაც დემოკრატიული საზოგადოება ემყარება. ეს საზოგადოება პირველ რიგში დემოკრატიული ინსტიტუტების საფუძველზე არსებობს, მათ შორის თავისუფალი მედია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუცია და ჩვენი ინტეგრაციის პროცესი სწორედ ასეთი დამოუკიდებელი ინსტიტუტების
გამყარების პროცესაც ნიშნავს და ზოგადად იმ ღირებულებების გამყარების პროცესაც ნიშნავს, რომელიც სიტყვის თავისუფლებას და ზოგადად არგუმენტის თავისუფლებას ემყარება დემოკრატიულ საზოგადოებაში. I can only strengthen the words of Minister Isoria because NATO was in fact born to protect the values of liberal democracy, and one of these values is freedom of expression, freedom of press. So obviously respect to democratic rules, including free press, is one of the criteria that we always follow when we are dealing with partners, especially with those who are aspiring to become members. და რა სიტყვით ბაზიანის ახალ ცენტრზე, რომელიც როგორც ჩვენ ვიცით, ნატოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ლიდერთან, შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობი. როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, ჩვენი პრაქტიკული თანამშრომლობის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული გამოხატულება გახავთ ნატოს საქართველოს ერთობლივი გზნებისა და შეფასების ცენტრი წანიში. ჩვენ მომავალშიც გეგმავთ, როგორც თქვენ მართებულად აღნიშნეთ, ამ ცენტრის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას. მე საჯაროდაც მრავალზის უკვე განვაცხადე, თანხები, რომლებიც ოპტიმიზაციის შედეგად იქნა მობილიზებული, სწორედ რომ მიმართული იქნება ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისკენ და ერთ-ერთი კომპონენტი, სწორედ ამ მიზნიდან გამომდინარე, გახლავთ იმ ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა და ნატოს სტანდარტებთან დაახლოება, რომელი ინფრასტრუქტურაც ჩვენი საჯარისო ნაწილების გაწვრთნას, მათ პროფესიულ მომზადებას უკავშირდება. ამიტომ დაზოგილი თანხის ნაწილი სწორედ JTEC-ის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას მოხმარდება წელს. თქვენ ასევე მართებულად აღნიშნეთ, რომ მის პარალელურად იგეგმება მეორე მნიშვნელოვანი პროგრამის განხორციელება ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, რომელსაც საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა ჰქვია. აქ როგორც ჩვენი თანხებია ამ პროგრამის განხორციელებისთვის მობილიზებული, ისე საგარეო თავდაცვის ფონდშიც ამერიკის შეერთებულ შტატების მხრიდან საკმაოდ დიდი თანხაა მიზნისთვის მობილიზებული და ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით გეგმავთ ვაზიანში საბრძოლო მზადყოფნის სასწავლო ცენტრის მშენებლობას, რომელსაც ახლო მომავალში ჩაეყრება საფუძველი და რომელიც ნატოს საქართველოს ერთობლივი წვრთნებისა და შეფასების ცენტრთან ერთად შექმნის ჩვენი სამხედრო ძალების ინსტიტუციონალური განვითარების მყარ საფუძველს, რომელიც გადის პირველ რიგში მეტ წვრთნებში ჩვენს პარტნიორებთან ერთად, რომელიც გამოიხატება ჩვენი შესაძლებლობების, პროფესიული სამხედრო შესაძლებლობების მეტ დახვეწაში. ამიტომ ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურის შექმნა იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტი თავდაცვის უწყებისთვის. It's quite difficult for me to add anything to internal arrangements. We support Georgia by a number of means that lead to a greater effectiveness of Georgian armed forces. If there is a decision to have another center that would suit your needs, we obviously can support it based on this effectiveness criteria. One of the crucial aspects of interoperability and effectiveness is leadership. So focus on training, focus on education, focus on having more people from Georgian armed forces going through these centers will only expand the leadership spirit and the knowledge of procedures
and also the level of interconnectedness with the experts and soldiers from other NATO and partner countries attending the activities in these centers. So to have one or two centers is internal Georgian decision, but in general, of course, it serves the purpose we are following.